ნუ ევროსაბჭოს წევრები ჩვენ ვართ 1999 წლიდან. მთელი დაახლოებით 10 წლის განმავლობაში, ნუ 9 წლის, 8 წლის განმავლობაში ვთქვათ ნომინალურად, ჩვენ ვისწრაფოდით ამ ორგანიზაციის წევრობისთვის. ჩვენ გვეხმარებოდა მაშინ ევროკავშირი, გვეხმარებოდა შეერთებული შტატებიც კი. ყველა ჩვენი დემოკრატიული პარტნიორი ცდილობდა, რომ ჩვენ მოხვედრილიყავით ევროპის საბჭოში. ამას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა რამდენიმე კუთხით. ერთი არის, რომ ევროპის საბჭო შექმნილია იმისთვის, რომ დემოკრატიის განვითარებას და დემოკრატიის ზედამხედველობას შეუწყოს ხელი ევროპის კონტინენტზე. ანუ პრაქტიკულად ევროპულმა სახელმწიფოებმა ევროპის კონტინენტზე არსებულმა სახელმწიფოებმა გადაწყვიტეს, რომ ეს კონტინენტი უნდა იყოს დემოკრატიული, ეს კონტინენტი უნდა იცავდეს ადამიანის უფლებებს, აქ უნდა იყოს პატივისცემა, უნდა სუფევდეს პატივისცემა კანონის უზენაესობის, ფუნდამენტური თავისუფლებების და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს თავისუფალი კონტინენტი. ამიტომ ყველა ქვეყანა, ვინც აღიარებული ხდება, რომ ამ გზას დაადგა, არა უბრალოდ უკვე არის, ვთქვათ, დემოკრატიული, მაგრამ დაადგა ამ გზას და იძლევა პირობას იმისას, რომ ის შეასრულებს დემოკრატიულ, ასე ვთქვათ, მოთხოვნებს, შესაბამისად უერთდება ყველა კონვენციას, ყველა ევროპული კონვენცია, რომელიც ძირითადი კონვენცია ეს არის, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებების შესახებ და რა თქმა უნდა, ამასთან ბევრი 100-მდე კონვენცია, რომელიც ევროპის საბჭოშია მიღებული, ყველა ეხება დემოკრატიული გარემოს ჩამოყალიბებას აი ამ კონტინენტზე. ამ პროცესში იღებ მონაწილეობას. ანუ შენ საერთაშორისო ასპარეზზე როგორც ქვეყანა, როდესაც ევროპის საბჭოს წევრი ხდები, გაგიხილავენ როგორც დემოკრატიულს მთლად თუ არა, ყოველ შემთხვევაში დემოკრატიული ამ მიმართულებით მიმავალს. შეიძლება ასეც ითქვას. და ამ პროცესში ესე ვთქვათ თანამონაწილეს. და ამას მოყვება სხვა სიკეთეები, ამას მოყვება პატივისცემა სხვა ქვეყნებიდან, სხვა კონტინენტებიდანაც კი, ამას მოყვება ეკონომიკური გარემოს გაუმჯობესება, ამიტომ რომ იქ სასამართლოებსაც ეხება, იქ ეხება ისე მნიშვნელოვან საკითხებს, რომლებიც არა მარტო პოლიტიკაზე ახდენენ გავლენას, არამედ მთლიანად საზოგადოებრივ ცხოვრებაზე ახდენენ გავლენას და ჩვენ ქვეყანას აქვს უფრო მაღალი, რა თქმა უნდა, რეიტინგი, რენომე, მისთვის გზა ხსნილია მათ შორის ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. შეუძლებელია ქვეყანა არ იყოს ევროპის საბჭოს წევრი და მიიღონ მაგალითად მისი მოთხოვნა განსახილველადაც კი ევროკავშირის წევრობაზე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ გავიგოთ. დიახ, რეზოლუციის შინაარსიც მინდა დაგისვათ შეკითხვა, იმიტომ რომ ამ მხრივ მე მგონია რომ ალბათ მეთანხმებით არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, ხო? აი უფრო კონკრეტულად რომ აგვიხსნათ, თუ შეიძლება, აი რას მოიცავს პროექტი შინაარსობრივად და ზოგადად როგორ შეაფასებდით აი სწორედ ამ დოკუმენტის ფარგლებში ჩვენი დასავლელი პარტნიორების გზავნილებს? ანუ თავად მიღებულ რეზოლუციაზე მეკითხებით, ხო? დიახ, მიღებული რეზოლუცია, რომელიც იყო ანგარიშის მონიტორინგის კომიტეტის ანგარიშის საფუძველზე შემუშავებული და რომელიც ასევე საბოლოო ჯამში რომელსაც გაითვალისწინეს დამატებები, რომელიც ცალკე იყო, ესე ვთქვათ, ასევე კენჭი უყარეს დამატებებს რეზოლუციას პროექტზე. აი ეს რეზოლუცია თავად მიზნად ისახავდა საქართველოს საკითხის გადაწყვეტას მისი უფლებამოსილების ცნობის შესახებ ევროპის საბჭოში. ნებისმიერი არჩევნების შემდეგ, როცა ქვეყანაში იცვლება პარლამენტი, დელეგაციის წევრები, რომელსაც აგზავნიან პარლამენტები აგზავნიან ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში მონაწილეობის მისაღებად, უნდა მოხდეს მათი ცნობა. ანუ რატიფიცირება უნდა მოხდეს მათი უფლებამოსილების. და აი აქ, მაგრამ ეს რეზოლუცია უბრალოდ ისე ცალსახად კი არ კითხულობს, რომ ეკუთვნის თუ არ ეკუთვნის, არამედ ასახელებს ყველა იმ მიზეზებს, რატო ვთქვათ, უჭერს ხარს ან არ უჭერს ხარს აი ამ გადაწყვეტილების რატიფიცირებას, ან უბრალოდ უფლებამოსილების რატიფიცირებას ან მინიჭებას.
ამიტომ ამ რეზოლუციაში აღმოჩნდა ყველა ის კრიტიკა, რომელიც დაიმსახურა ბოლო ხანებში საქართველოს, ძირითადად რა თქმა უნდა ეს ეხებოდა ადამიანის უფლებების ძალიან მნიშვნელოვან დარღვევას, კანონის უზენაესობის, კანონები, რომლებიც მიიღეს ანტიდემოკრატიული ის ქცევა, რომელსაც ქართული ინსტიტუტები, მათ შორის მართლმსაჯულების სამართალდამცავი ინსტიტუტები ახორციელებდნენ მოქალაქეების მისამართით და უხეშად არღვევდნენ, რა თქმა უნდა, ევროპის ყველაზე ფუძემდებლურ ამ ადამიანის უფლებების დიდ კონვენციას, რომელზედაც სუფევს შეიძლება ვთქვათ ევროპის საბჭოში წევრობა. ყველაფერი ეს, რა თქმა უნდა, იყო აღნიშნული ასევე არჩევნების საკითხი, რომელშიც ძალიან დიდი კითხვის ნიშნები გააჩინა და ნდობა, რაც თავარია, ნდობა დააკარგვინა მათ ლეგიტიმურობაში, ხო? ამიტომ იქვე იყო ნათქვამი, რომ იმისთვის, რომ თქვათ ეს სტაბილურად მიეცეს უფლება ქართულ დელეგაციას უფლება მოსილება რომ მიიღოს სრული შეუფერხებელი მონაწილეობა პასეს მუშაობაში ამისთვის მან უნდა რაღაცები გააკეთოს კონკრეტული მოთხოვნები და ამ მოთხოვნებში იყო რა თქმა უნდა გამოსწორება იმ შეცდომების თქვათ იგივე პოლიტიკური პარტიების გათავისუფლება და ასე შემდეგ ეს იცით ეს საკითხი იცით რა მაინტერესებს აი ამას იცახავდა პრინციპში მიზნად იცახავდა საქართველოს დაბრუნებას არა დაჟჯას, არამედ შესაძლებლობის მიცემას და მინიშნებას იმ აუცილებელ ზომებზე, რომელიც უნდა გაატაროს საქართველოს დღევანდელმა დე-ფაქტო ხელისუფლებამ, იმისთვის, რომ საქართველოს დელეგაცია პასეში იქნას სრულყოფილად წარმოდგენილი უკვე 3 თვის შემდეგ. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ელოდა თუ არა ქართული ოცნება აი ასეთ ხისტ და მკაცრ რეზოლუციას და მითითებებს დასავლეთისგან? მე ვნახე ის პროექტი დამატებების, რომელზეც ძალიან ეს თქვათ იმუშავა ინტენსიურად ქართულმა ოცნებამ და სხვათა შორის მოიზიდა ერთი თურქი, 2 სომხეთის წარმომადგენელი, 2 ბულგარელი დეპუტატი და ერთად აი საქართველოს ეგრეთ წოდებულმა დელეგაციამ ერთად ამ დეპუტატებთან ერთად შეიმუშავეს აი დამატებები, რომლითაც ცდილობენ პრაქტიკულად ეს ყველა კრიტიკული საკითხი მოეხსნათ და პირდაპირ მწვანე შუქი მიეცათ პრაქტიკულად საქართველოსთვის ყოველ შემთხვევაში რომ შემოეტანათ აი ესეთი დროებითი აღიარება ეს კრიტიკული მოთხოვნები არ უნდა ყოფილიყო ანუ ძალიან ესეთი დარჩენილიყო მხოლოდ ძალიან მსუბუქი მოთხოვნები და ამ მსუბუქი მოთხოვნების დაკმაყოფილების შემდეგ რომ თქვათ გაეგრძელებიათ მათ მუშაობა აქ უნდა ყოფილიყო ამოღებული მათი ესე ვთქვათ მოსაზრებით უნდა ყოფილიყო ამოღებული ახალი არჩევნების მოთხოვნა მათ შორის და რა თქმა უნდა იმ კანონების უკან დაბრუნება უბრალოდ რომელიც დემოკრატიის ნიშნული რომელმაც ჩამოიყვანა ძალიან დაბლა საქართველოში. სწორედ ამ ნაწილში მინდა დაგისვათ შეკითხვა მეც ამ მიმართულებით ჩვენ ვახსენეთ თქვენ საუბრობდით ახლა ცოტა ხნის წინ რომ რეზოლუცია მოიცავს გარკვეულ დათქმებს ხო რომლებიც უნდა შესრულდეს აპრილამდე თუმცა განსაკუთრებით საინტერესოა აი თუ კი ქართული ოცნება არ მიყვება ამ რეკომენდაციებს ასეთ შემთხვევაში როგორ გესახებათ მოვლენების განვითარება აქ ძალიან ლოგიკური არის ახლა რა შეიძლება მოხდეს. რახანაც აპრილამდე მიცემულია დრო, აპრილამდე დრო არის მიცემული იმისთვის, რომ ეს მოთხოვნები კონკრეტული შესრულდეს. და თუ ეს მოთხოვნები კონკრეტული არ შესრულდება, უბრალოდ ისინი არ ცნობენ ამ დელეგაციის, აი 5 ადამიანი, რომელიც ჩასვეს დელეგაციაში და გააგზავნეს, თქვათ ქართულმა ოცნებმა, არ ცნობენ მათ უფლება მოსილება, შესაბამისად მათ არ ექნებათ უფლება, რომ მიიღონ არც კენჭისყრაში მონაწილეობა, შეიძლება დაუშვან სხდომაზე, მაგრამ ისინი იჯდომებიან სხდომაზე პრაქტიკულად როგორც დამკვირვებლები არ მიიღებენ მონაწილეობას არც კომიტეტების მუშაობაში, არც არანაირი კომისიების მუშაობაში და ასე შემდეგ. ანუ მათ აეგრძალებათ საერთოდ რაიმე საქმიანობა და იქნებიან ნომინალურად ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში წარმოდგენილი და მაგალითად აზერბაიჯანის დელეგაცია ესეა უკვე 1 წელია. და მათ ეს ძალიან დამაზიანებელია ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა და შეიძლება ისე მოხდეს, რომ
შემდგომში ისინი გააგრძელებენ რა თქმა უნდა დაკვირვებას საქართველოზე თუ საქართველოში დემოკრატიული უკუსვა გაგრძელდა და თუ არაფერი არ გამოიძიეს თუ პირიქით თქვა პოლიციელები დააჯილდოვეს და ისინი ახლა ფიქრობენ რომ ესე იგი კიდევ უფრო მეტ ჯილდოს მოგცემენ თუ უფრო მეტ ხალხს ვცემთ ჩავაგდებთ ციხეებში თუ უფრო მეტ იმას სადიზმს გამოვავლენთ და დავსჯით ადამიანებს და უდანაშაულოს და ამ შემდეგ კიდევ უფრო კარგად დაგვაჯილდოვებენ ანუ თუ მოხდება ამის პროგრესირება რა თქმა უნდა შეიძლება დააყენონ საკითხი რომ ჩვენ არც შეგვეკითხებიან უკვე იმიტომ რომ ამის უფლება არც გვექნება რამეს ჩარევის დააყენონ საკითხი საქართველოს გარიცხვაზე საერთოდ ან შეჩერებაზე მისი წევრობის ევროპის საბჭოში რა თქმა უნდა ეს მერე უნდა დაამტკიცოს თავისთავად ეს წინადადება რომელსაც შეიმუშავებს პასე 2/3-ით მიღებული უნდა დაამტკიცოს შემდეგ მინისტრთა საბჭომ სადაც საგარეო საქმეთა მინისტრები არიან მაგრამ იქაც 2/3-ით ხდება მე მგონია რომ ევროპის საბჭოში თუ ჩვენ ესე გავაგრძელეთ 2/3-ის მოგროვება აბსოლუტურად რეალისტურია იმისთვის რომ ჩვენ შეგვიჩერდეს ჩვენი წევრობა ეს დაგვანახა თქვენ ახლა გარიცხვაზე საუბრობდით და აი ძალიან საინტერესო რა მოხდება იმ შემთხვევაში თუ აი ასე განვითარდა მოვლენები იმ შემთხვევაში თუ საქართველოს ევროსაბჭოს დატოვებს. აი რა შედეგების მომტანი იქნება ეს ჩვენი ქვეყნისთვის? თუნდაც აი იგივე რაც ახსენეთ, ხო, ადამიანის უფლებების, დემოკრატიისა და მათ შორის საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით. Ну, ამაზე ლაპარაკი საერთოდ ამაზე საუბარი მძიმეა საერთოდ და არ ვიცი არც კი მინდა გავივლო ფიქრად, იმიტომ რომ ეს ნიშნავს ჩვენი 30 წლის მცდელობის, რომ ჩვენ ვიღაცას ეღიარებია საქართველოს ევროპულ სახელმწიფოდ, გაეხსნა მისთვის ევროკავშირში ინტეგრაციის პერსპექტივა, საერთოდ ევროპის კონტინენტზე რაღაც ქონოდა თავისი წონა, მის მიმართ ყოფილიყო გარკვეული, ესე ვთქვათ, თანასწორი ურთიერთობები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი იქნება წყალში ჩაყრილი და ჩვენ დავბრუნდებით საერთაშორისო თვალსაზრისით, ყოველთვის საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით, დავბრუნდებით პრაქტიკულად 90-იან წლებში და არ ვიცი მე თავიდან უნდა დავიწყოთ ყველაფერი ეს მოძრაობა იმისთვის რომ საქართველოს მიმართ დამოკიდებულება ისევ ჩამოყალიბდეს ისეთი როგორც იყო ვთქვათ თუ გნებავთ ბოლო წლებამდე